ახალგაზრდა მხატვარი ირაკლი მიზრახი რუბრიკაში პორტრეტი. ჩემი აზრით ძალიან მკვეთრი არის რა, ანუ უფრო მეტი დარბილება ჭირდება და ფიქრობ რომ ბამბა იქნება აი ზუსტად ის რაც ჭირდება. ყველაზე უკეთესად რაც გამომდიოდა ხატვა იყო. ხატვა ასია თუ ისე დამაწებია თვითონ ტკივილმა, რომელიც აფხაზეთის ომში რაც გადახვდა სუხოლას. ხატვა არის საშუალება იმისი, რომ აი ეს ტკივილი არის თუ აი ეს ბედნიერება, სიხარული, ხო, აი ეს ყველაფერი რომ გადმოცეო. ბედნიერი ვარ იმითი, რომ შემიძლია ეს, იმიტომ რომ ამით თავისუფლდები. მინდა კიდევაც ალბათ ესე იყოს, რომ თვითონ აღურებელი მიცნობდეს მრავალფეროვნებით, ძიების პროცესით და როგორც აი სიტყვაზე იგივე მიმდინარეობა, ხო? მე არ მაქვს ერთი კონკრეტული მიმდინარეობა. ჩემთვის აუცილებელი არის მუდმივი ექსპერიმენტები. ვმუშაობ სიტყვაზე იგივე ქანდაკებებზე. თვითონ პრინციპი ჩემი ქანდაკებების არის იყოს მაქსიმალურად მოცულობითი, თუმცა ამავდროულად ძალიან მსუბუქი და მყარი, რომ არ ზიანდებოდეს სიტყვაზე, ხო, ადვილად. მუშაობ როგორც ხე, პლასმასი, კაფე, აჭერი, ქაღალდი, ბამბა. ძალიან ბევრი არის რა. თავიდან ყველაფერი იწყებოდა როგორც ფერწერით, ასევე გრაფიკით, თუმცა შემდეგ არ ვიცი ეს ზრდამ გამოიწვია თუ უბრალოდ თვითონ შინაგანმა მდგომარეობამ რაღაც დაყოფასავით დაიწყო რა ჩემ ცხოვრებაში რაღაცა. ზოგჯერ მაქვს პერიოდები ფერწერის. რუსი ქანდაკების პერიოდი მაქვს რა, მე ხედავ ფორმას მოცულობით, ისედაც კი გარკვეულწილად ხედავ მოცულობის, მაგრამ ქანდაკება საერთოდ სხვა რაღაცას მოითხოვს და საერთოდ სხვანაირად ხარ. ამ დროს ვერც ფანქარს დაიჭერო, ვერც ფერით ვერ იმუშავე. ზოგადად მეყვარს ანიმაცია. ანუ როგორც მხატვარი და ალბათ ბავშვობიდან წამყოლილი არის ალბათ ეს, ასე თქვა, დიდი ბავშვი ვარ თქვათ, ანუ დღემდე მიყვარს. მივაგენი ჩვენ სტუდიას, შევხვდი ბატონ გელას და ბატონმა გელამ ასე თქვა გამაცნო საერთოდ სხვა და ჯადოსნური სამყარო, სადაც იმყოფებით დღეს. ჩრდილები სახელმწიფო თეატრი, ბუდრუგანა გაგრა. ირაკლი მატოხატოვი და მსახიობი არ არის, მშვენიერი ანიმატორია ამავე დროს. აი მაგალითად მაგან რამოდენიმე ძალიან კარგი სცენა გავიკეთა. პატიოსნესი ხელოვანი არის, უწესიერესი ადამიანია, ერთგული თავისი საქმის და ადამიანი, რომელიც ხელოვნებით ცხოვრობს. ამ ჩრდილზე უკვე ვაყენებ სხვადასხვა ფიგურებს. ექსპოზე ობობა არის თუ კუარი რა. როლები აქ ნაწილდება ჩემი აზრით შეგრძნებით რა, ამიტომ რომ ყოველწყვლა სინჯავს ხოლმე თავის თავს რაღაც გარკვეულ როლზე. გულწრფელობა არის მე მგონი უპირველესი. პირველი გამოფენა მქონდა პერსონალური 2015-ში არტ ავენიუში. შერეული გამოფენა გამოვიდა, ანუ არავის კონკრეტული რაღაც ჟანრი ან კონკრეტული მიმდინარეობა. გავაკეთე ფერწერების, გრაფიკების, ქანდაკებების ფესტივალები. მირნი კავკასი ესეთი თემით იყო რუსეთში. ას პირველი ადგილი ავიღე. სიდნეის ოლიმპიადაზე ფესტივალი გაკეთდა 2000 წელს. მან და პირველი ადგილი ავიღე. ცდილობ არ გავჩერდე და
მაქსიმალურად მეტი შევქნა, მეტი გავაკეთე იმ პირობებიდან გამომდინარე, რა პირობების გამოჩენია დღეს. ოღონდ საერთოდ ფინანსური მდგომარეობა ისეთი, რომ თავისუფლება მისცე, რომ წახვიდი რაღაცა იცი რა მასალა ჭირდება და ეს მასალა აიღო, იყიდო, ხო? ამიტომ უნდა გამოხვიდე იქნა გამომდინარე, რაც გააქვს ხელთ და ცდილობა ეს რაღაც პატარა კომბინაციით შესვალო ის მასალა რაღაცას ხვით. და მინდა ვთქვა, რომ ეს ექსპერიმენტებით ბევრი საინტერესო რაღაცა კეთდება. ეს არის ჩემი სადიპლომო ნამუშევარი. აწყობილია ბისერებით. 8 თვე მიდიოდა ამ კომპოზიციაზე მუშაობა. ქვია შავი პალიტრა, გლობალური თემა არის, როგორც ეკოლოგია, ასევე ომი, ატომური იარაღის გამოყენება და ანუ პალიტრას ქვია ამიტომ. აქ არის ნაჩვენები ბესლეთის ხიდი, თამანოფის ხიდზე ძახნენ, ეს აფხაზეთში არის, მოყვანილი იყავს როგორც ულამაზესი წერტილი, ერთ-ერთი ულამაზესი წერტილი ალბათ. თან ეს წარმოადგენენ როგორც მინის ვიტრაჟის ახალი სახეობა. ყველაზე იაფი, ვისაც დაუჯდა მეგონი სადიპლომო, ვიყავი მე. მოვიდით ამ ხანდაკებამდე, რომელიც ექსპერიმენტებით დაიბადა და დაიბადა თვითონაც უცნაური მიმდინარეობა. ეს არის ეკოლოგიის თემაზე, არის ერგვარი ქაში, ანუ ეს არის აპოკალიფსის ჩემებური ხედვა. ადამიანმა ეკოლოგია, თვითონ ბუნება იმდონემდე გაანადგურა, იმდონემდე მიიყვანა, რომ ბუნებას დარჩა ერთი გამოსავალი. გარდა იქნას რაღაც სხვათ, რაღაცა სხვა სახე მიიღოს. ნამუშევარს ქვია პროცესი და ამ პროცესსაც უყურებთ ჩვენ. ანუ ქაოსი არის რა, ანუ გადაქცეული არის ერთგვარ მასად, რომლიდანაც უნდა დაიბადოს რაღაცა ახალი. ყველა მხატვარს ალბათ თავის სახელოსნოს ჭირდება, ხო? ხა 14-15 კვადრატში ბევრს ვერაფერს ვერ გააკეთებ რა, თუმცა მუშაობ მასშტაბურ ობიექტებზე. რომელსაც რომ მოურჩები, კარიდან ამას ვერ გაიტან, შესაბამისად ფანჯრიდან მიწევს ამის გატანა ყოველთვის. ფანჯრის ყოველთვის დემონტაჟი, ისევ აწყობა, აქედან გადაზიდო, საკმაოდ რთული პროცესი არის ეს ყოველფერი. სულ ძიების პროცესში ვარ, მუშაობ შედეგისთვის, შედეგი იქნება საკუთარი სახელოსნო. სადაც შემეძლება თამამად ასე ვთქვათ ფრთების გაშლა და კეთება იმ საქმის, რა საქმეს მიყვარს. ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ ქანდაკება მომიქსოვია კიდევაც. ნამოთახში შემოსვლა გაგიჭირდებოდა, იმიტომ რომ სულ ყველგან იყო ძაფები გაბმული. გამოდიოდი იქიდან გამომდინარე, რაც მქონდა მასალები. ვარ 14 წლის და მუშაობ ჩემს პირველ დიდ ობიექტზე. ეს არის ფერწერა. პირველად მოკიდე დიდ მასშტაბს ხელი. ტილოს არ მქონდა. უცებ დავადექი და დაჩენ დე თეთრეული მომე რაღაც. რა ხდება შვილო, რა ხო კარგად ხარ კი? ხატო უნდა დავიწყო, ეგრევე მომცა. გადავჭიმე ქვეჩარჩოზე, დავგრუნტე და წავიდა მუშაობა. აფხაზეთზე აიგო ნამუშევარი. ეს ალბათ დღემდე ერთ-ერთი ისეთი მტკივნეული თემა არის. არის განოცემული წართმეული ნატრა. ტრაგედიამ გამოიწვია ალბათ ჩემში ეს მომენტი, რომ თვითონ აფხაზეთში დავკარგე თვითონ ჩემი ბავშვობა, დავტოვე მან ჩემი ბავშვობა. იმის შემდეგ უკვე წამოსვლის შემდეგ უკვე ალბათ სხვა ადამიანი უნდა ვიქეცი. უცებ გავიზარდა, უკვე მიჭირდა საერთოდ სხვა რაღაცა, მიჭირდა ჩემი ჯანმრთელობა, საერთოდ არ მაინტერესებდა თამაში, მაინტერესებდა საერთოდ სხვა რაღაცები, უფროსებთან ურთიერთობა, უფრო მხიბლავდა ვიდრე ბავშვებთან ურთიერთობა. უფრო მე დროს ვატარებდი სახში ვიდრე სიტყვაზე ეზოში. თუმცა სახში არ უსაქმურობდი, მუშაობდი სულ. ვეუფლებოდი ყველაფერს ჩემით, ვეძებდი ყველაფერს ჩემით. ჩემთვის აფხაზეთი არ არის უბრალოდ მიწა, ჩემთვის აფხაზეთი არ არის რაღაცა მატერიალური. არ ამგონია როდესმე რომ დამავიწყეს ადგილებისთან ყოფილხარ. თუმცა მე მგონია რომ ჯობდა რომ მეხსიერება ესეთი კარგი არ მქონოდა. ალბათ უცა ნაკლები გახსოვს, ნაკლებად გტკივა.
მიზრახი. ეს არის ებრაული გვარი. მამა ჩემი ებრაელი არის, ახლაც ისრაელში ცხოვრობს. თუმცა სისხლით ხურც დაფხაზეთელი ვარ. სიტყვებით ვერ აღწერ, ვერ იტყვი. უბრალოდ გრძნობ და უბრალოდ გტკივა. არ უნდა მოختارიყო ესეთი რაღაცა. დღეს მე მგონი უკვე დრო არის იმისი, რომ ყველა ჩვენი შეცდომები ვაღიაროთ და რაღაცა სხვა ქნათ, ქნათ სიყვარული და უყვარდეს ერთმანეთი. პირველ რიგში დაბრუნების შემდეგ მოვივიდი მთელ სოხუმს. ყველა იმ ადგილს, სადაც ყოფილვარ, სადაც არ ყოფილვარ. ალბათ ისევ და ისევდიანი ფერები და ეს სიმძიმე, რაც ჩემს ნამუშევრებს ახასიათებდა და მე რაც მახასიათებდა, ეს ყველაფერი დაიკარგება, ბევრი რაღაც ახალი დაიბადება. თუმცა დაიბადება გმშვენიერი, დაიბადება სიხარული.